გამარჯობა. მე ვარ ალექსანდრე ლორთქიფანიძე და ძალიან საინტერესო ამბავში ამოყავი თავი. გადავწყვიტე, რომ სკოლის ასაკს დავუბრუნდე, გავიხსენო როგორი იყო ის წლები, ზურგზე ჩანთა მოვიკიდო და პასუხი გავცე რაღაც უცნაურ შეკითხვებს, რომელიც აქ არ დაწერილი და ჯერ ვერ ხედავ და არ ვიცი რა არის, მაგრამ ვიცი რომ უკავშირდება სკოლასაც, ლიტერატურასაც და კიდევ რაღაცებს. თქვენთან ერთად ნახავ ახლა რა ხდება ამ დაფაზე. ეს არის პირველი შეკითხვა. Aha. ძალიან მიჭირს წიგნების კითხვა, მალე მეფანტება გონება, რას მირჩევთ? ამაზე მიფიქრია, იმიტომ რომ ბუნებრივია, მეც მეფანტება ხოლმე ხანდახან გონება, მაგრამ მე მგონია რომ გონება გეფანტება მაშინ, როცა რაღაც არ გაინტერესებს. ანუ კითხულობ ისეთ რამეს, რაც არ გაინტერესებს, არ გიჭერს, არ გაწუხებს, რომ გაიგო ბოლომდე და ამიტომ გეფანტება გონება. ჩემი პასუხი იქნება, რომ იპოვე ის, რაც გაინტერესებს, იპოვე სწორი წიგნი, რაც არ მოგცემს საშუალებას, რომ მიატოვო და გონებაც აღარ გაგეფანტება. მოკლედ, წიგნს დავაბრალოთ და რა შენ. მოდი ნახოთ შემდეგი. აქ რაღაცა უფრო გრძელი კითხვა იმალება. სკოლაში რომ დაგაბრუნონ, რომელ ტექნიკას ატარებდით ზურგჩანთით? მე დღესაც ზურგჩანთით დავდივარ ხოლმე და ვატარებ სულ ჩემს ლეპტოპს, workbooks, ანუ სკოლაშიც ალბათ თუ შემატანინებდნენ, აუცილებლად ვატარებდით ან ცირე ზომის ლეპტოპს, რომელიც გამოიყენება სამუშაოდ, იმიტომ რომ ძალიან კომფორტულია სასწავლებლადაც, საკითხავადაც, საწერადაც და სხვა ტიპის სამუშაოების შესასრულებლადაც და მე მგონია, რომ ჩემი მოსწავლეობის პერიოდიც უფრო ეფექტური იქნებოდა, მაშინ რომ ესეთ საშუალება ყოფილა. შემდეგი შეკითხვა, რაღაც საინტერესოდ იწყებათ, ცნობილი. ოჰო, ცნობილი გამომძიებელი პერსონაჟებიდან რომელი იქნებოდით? შერლოკ ჰოლმსი, ერკიულ პუარო თუ კომისარი მეგრე? ასევე თქვენი აზრით, რომელ ტექნიკას გამოიყენებდნენ ისინი ყველაზე კარგად? პირველ კითხვაზე მარტივია პასუხი, შერლოკ ჰოლმსი ვიქნებოდი დიდი სიამოვნებით, ჩემი ბავშვობის კუმირი და უსაყვარლესი კაცი და სიამოვნებით ხელს მოვაწერ შერლოკ ჰოლმსის ცხოვრებას. ხოლო რაც შეეხება ტექნიკას, აი მიფიქრია, რომ როგორი იქნებოდა შერლოკ ჰოლმსი 21 საუკუნეში, მიუხედავად BBC შერლოკის მიერ უკვე ამ თემის გამრცობისა და მგონია, რომ აუცილებლად გამოიყენებდა თანამედროვე ტექნიკურ საშუალებებს თავის საქმეში. ეკნებოდა smartphone-ი, ეკნებოდა tablet-ი, სხვადასხვა, არ ვიცი, ტექნიკური საშუალებები იმისთვის, რომ უფრო მარტივად და უფრო სწრაფად დაედგინა, რასაც ეძებდა. ამიტომ წარმომიდგენია, რომ ეგეთი ტიპი იქნებოდა smartphones, რომ ვირტუოზულად ფლობს. ხო, გინახავთ ეგეთი ტიპები შიგნით, რომ წერენ, ხატავენ, კითხულობენ, რაღაცა ატრიალებენ, იღებენ, რეინ გადაღებულს იქვე ამონტაჟებენ. აი რაღაცა ეგეთი მგონია, რომ შერლოკ ჰოლმსი იქნებოდა და ყველაფერში დაიხმარდა თავის smartphones. ნახოთ შემდეგი შეკითხვები. აქ კიდევ არის კითხვები, გადავაძროთ. რომ შეგეძლოთ, რომელ ტექნიკას აჩუქებდით თქვენ საყვარელ ლიტერატურულ პერსონაჟს? ჩემს საყვარელ ლიტერატურულ პერსონაჟს. ბევრია ეგეთი. ხო, სევერუს სნეიპი მიყვარს ძალიან. საერთოდ პოტერომანი ვარ და პოტერიადაში ყველაზე მეტად სევერუს სნეიპი მიყვარს და სევერუს სნეიპს ვაჩუქებდი ფენს. არ ვიცი რამდენად გამოიყენებდა ან გამოადგებოდა თუ არა, მაგრამ მე მგონი არც ეწყინებოდა. ან შეიძლება ეწყინებოდა. შემდეგი შეკითხვა. ყველაზე მეტად რაში გეხმარება ტექნიკა თქვენ? მე მეხმარება ტექნიკა ძალიან ბევრ რამში. როგორც აღნიშნე, ძალიან აქტიურად ვიყენებ ლეპტოპს, აქტიურად ვიყენებ smartphones, იმიტომ რომ სამუშაოდაც, განტვირთვისთვისაც ყველანაირად მეხმარება. ყველაზე მეტად მაგალითად მეხმარება იმისთვის, რომ როდესაც რაღაცა ვრცელ ტექსტს წერ, მაგალითად იქნება ეს, არ ვიცი, სცენარი, პიესა, მოთხრობა თუ სხვა რამე, ტექნიკური საშუალებები, ტექნიკური განვითარება მაძლევს შესაძლებლობას, რომ წერის პარალელურად მოვიძიო მასალა, კვლევაც იქვე ჩავატარო, იქვე მოვინიშნო ყველაფერი, იქვე ვნახო და ასე შემდეგ. მოკლედ რაღაცა მულტიფუნქციურია ჩემთვის ესე დროს ლეპტოპი. შესაბამისად მეხმარება იმაში, რომ ვაკეთო ის საქმე, რომელსაც ვაკეთებ. შემდეგი კითხვა და მე მგონი ბოლო შეკითხვა.
ვარი. თქვენი აზრით, რომელია ყველაზე მულტიფუნქციური ტექნიკა? რომელმა ტექნიკამაც არ უნდა დაიჩემოს, რომ ყველაზე მულტიფუნქციურია, მე მგონი ამ ტიტულს ვერავინ ჩამოართმევს smartphones. იმიტომ რომ მიფიქრია მაგაზე სხვათა შორის მეგობრებში თამაშები გვითამაშია, რომ ვთვლიდით რა ფუნქციები შეითავსა smartphone-მა, ხო? და ვერ გავედით ბოლოში, თქვენ შეგიძლიათ სცადოთ და მიხვდებით, რომ ძალიან რთულია ყველა იმ ფუნქციის ჩამოთვლა, რაც შეითავსა. დაწყებული სარკით, ანრით გაგრძელებული, რა ვიცი, ფოტოაპარატით, ტელეფონით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საჭიროების შემთხვევაში CV-ა რაღაცა შეიძლება მისი გამოყენება, მაგრამ არ გირჩევთ. მოკლედ ძალიან მრავალფუნქციურია და ძალიან სასარგებლოა ამავე დროს, სხვათა შორის მე ჩემი smartphone-ით, ჩემი საკუთარი ოთახიდან, სახლიდან გაუსვლელად გავლილი მაქვს სხვადასხვა წამყვანი უნივერსიტეტების რაღაცა კურსები, რომელიც მაინტერესებდა და მიღებული მაქვს ამაში სერტიფიკატი. ანუ smartphone-ში შეგიძლიათ მაგალითად გადმოწეროთ ესა თუ ის აპლიკაცია, რომელიც ესეთ კურსებს გთავაზობთ და პირდაპირ თბილისში თქვენი სახლიდან ან არ ვიცი საქართველოს რომელიმე ქალაქიდან გაიაროთ ძალიან მაგარი კურსები, ხო? მე მაგალითად ბარსელონას უნივერსიტეტში ვისწავლე ესე და თქვენს გირჩევთ, ძალიან კარგია. შესაბამისად, აი ეგეთი უნარი აქვს smartphones, რო თუ სწორად მოიხმართ, ძალიან სასარგებლო აღმოჩნდება ჩვენთვის. ეს იყო ბოლო კითხვა შესაბამისად. ჩემი მოგზაურობა საკუთარი სკოლის წლებში დასრულებულია, სასიამოვნო იყო და წარმატებებს გისურვებთ.